Shekhrebis adgilat Tbilisis Sakhamtsipo Universiteti gadaqda. Pirveli korpusis ezoshi, ik sadats Nika Gvaramia tslebis stavlobda, dges is profesor masstavlebebi da sametsniero sazogadoeba sheikriba, vints pikrobs rom Nika politikuri patimaria da tsikheshi khelisuflebis piradi shuristiebis gamoa. Ქვეყნისათვის დამაპყრობელი პატიმრობა აუცილებლად უნდა შეწყდეს. Აუცილებლად ნიკა გვარამიას თავისუფლებას სჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას, საქართველოს სჭირდება. Მიმართავთ საქართველოს პრეზიდენტს, რომ გამოიყენოს მის ხელთ არსებული ეს მექანიზმი. Ის არა მარტო პოლიტიკური პატიმარია, არამედ სინდისის პატიმარია, რადგან საჯარო სიხდის იმ წმენისათვის, რომელიც მას გააჩნია. Მინდა დავუსვა ხაზი. Rom, Nika Gvaramias, თავისუფლება, პირდაპირ არის დაკავშირებული საქართველოს ევროპულ ოჯახში გაწევრიანებასთან. Ეს არ არის Gvaramias პრობლემა, მარტო Gvaramias ციხეში ზის, მაგრამ პოტენციური პატიმარია ყველა, ვინც გადაწყვეტს, რომ რაღაც ისეთი გააკეთოს, რაც არ მოწონს მთავრობას. Აი, ეგ არის Gvaramias საქმე ჩემთვის, ანუ ადამიანი უბრალოდ ციხეში ჩასვეს, იმიტომ რომ აღარ მოეწონათ, რაც აკეთებდა. Ანუ რაღაც მომენტში გადაწყვეტს, რომ შეეძლო ჩაესვა და ჩაესვა. ხელისუფლება, რომელმაც ციხიდან გამოუშვა რუსეთის აგენტები და რუსეთის აი ეს ვინც აქ მუშაობდნენ ქვეყნის წინააღმდეგ, ხომ? ესენი გამოუშვა კრიმინალებს თავისუფლებს და ნიკა გვარამი არის ეხლა. Nika Gvaramias თავისუფლების მოძრაობას სამეცნიერო წრის ასობით წარმომადგენელი უერთდება. Მიმართვის მთავარი ადრესატი კი საქართველოს პრეზიდენტია, რომელმაც პირად ინტერესებზე მაღლა ეროვნული ინტერესები უნდა დააყენოს და გამოსცეს შეწყალების აქტი, რომელიც ევროინტეგრაციის გზაზე წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. Ვის დღეს არის ტყვე, ის ტყვეობაშია მხოლოდ იმიტომ, რომ მას ვიღაცა არ ეთანხმება, ვიღაცა ზულს, ან იმიტომ, რომ მისი რაღაცა ინტელექტუალური სიცადიერის გამო არ აქვს სხვა შესაძლებლობები, რომ გაუმკლავდნენ. სამართლებრივ არგუმენტად არ გამოდგება ის, რომ ნიკას საქმეზე არ არის სამივე ინსტანციის გადაწყვეტილება. ესეთი ლოგიკა მუშაობს შეწყალების ლოგიკის, სამართლებრივი ლოგიკის საწინააღმდეგოდ და არსებობს პრაქტიკაც. მაგალითად, მეოთხე პრეზიდენტს ყავს შეწყალებული პატიმრები პირველ და მეორე ინსტანციის გადაწყვეტილების შემდეგ. Nika Gvaramia არის პოლიტიკური პატიმარი. Და ამით ყველაფერია ნათქვამი. Ანუ ის საჟელს იხდის, თავისუფლების ყვეთა აქვს მისჯილი, ისეთ ქმედებაზე, რომელიც სისხლის სამართლებრივი დანაშაულის ნიშნებს არ შეიცავს. შესაბამისად, მისი ერთი დღეც კი საჯელახსრულების დაწესებულებაში გაჩერება არის უკვე კონსტიტუციის დარღვევა ყველა სახელმწიფო ინსტიტუტის მხრიდან და მათ შორის სხვათაშორის პრეზიდენტის მხრიდანაც, რომელიც არ იყენებს თავის ამ კონსტიტუციურ უფლებამოსილებას. Მე ვარ იურისტი და შემიძლია სრული პასუხისგებლობით გითხრა, რომ წარმოუდგენელია დღეს მენეჯერული გადაწყვეტილებებისათვის იმყოფებოდეს ადამიანი ციხეში. Ну, ძალსახადა გასაგებია, რას უძღოდა, რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ და რატომ ნიკა Gvaramia არის სწორედ პოლიტიკური პატიმარი. Ვერ მივიღებთ კანდიდატის სტატუსს თუ სხვა მოთხოვნებთან ერთად, რომელიც უნდა შევასრულოთ. Ნიკა Gvaramia დარჩება ციხეში და მას არ გამოუშვებენ და ეს ძალიან კარგად იცის ქვეყნის პრეზიდენტმა. მას ეს საკითხი წარმოუდგენელია, რომ არ ესმოდეს. Nikas თავისუფლებას ითხოვენ საერთაშორისო უნივერსიტეტებიდანაც. ევროპაში მოღვაწე ქართველი პროფესორები და იურისტები პრეზიდენტს მიმართავენ. როდესაც თქვენ აპელირებთ ევროპულ ფასეულობებზე, ეს თქვენი საუბარი მხოლოდ მაშინ იქნება დამაჯერებელი, თუ თქვენ ყურადღებას გაამახვილებთ ამ ფასეულობების დარღვევაზე საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, მისი ოპონენტების და თავისუფალი მედიის წარმომადგენლების წინააღმდეგ წარმოებულ პოლიტიკურ დევნასთან მიმართებაში. ყველა დამოუკიდებელი ექსპერტი მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ბატონი Gvaramia პოლიტპატიმარია. ქალ ბატონო პრეზიდენტო, გთხოვთ, შეისწავლოთ ნიკა Gvaramias საქმე მანამდე, სანამ მოხდება ჩვენი ქვეყნის სტატუსის განხილვა. დაგვეხმარეთ ქართველ ხალხს, გავხდეთ ცივილიზირებული სამყაროს ნაწილი. Nikas თავისუფლების მოძრაობამ სახელოვნებო სფეროც გააერთიანა. მწერლებისა და ლიტერატორების შემდეგ საჯაროდ ამჯერად მხატვრები გამოვიდნენ და თავისუფალი სიტყვის გადარჩენა ღიად მოითხოვეს. Nika უნდა იყოს გარეთ, აუცილებლად, ასე არის მხატვრობა. თავისუფლება Nika Gvaramias. თავისუფლება Nika Gvaramias. თავისუფლება მას. თავისუფალს, თავისუფლება. ქალბატონო პრეზიდენტო, თქვენ თქვით, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ევროპაში. Და თუ ჩვენი ქვეყნის მომავალია ევროპაში, თავისუფალი სიტყვა, ასე თავისუფალი სიტყვა Nika Gvaramia არის ჩვენთვის თავისუფალი სიტყვა და თავისუფალი სიტყვა არის დატყვევებული საქართველოში. Და მე მაშინ დავიჯერებ ქალბატონო
prezidentul tkvens natkoms tu am adamianis gatavisubleba moqteba is aris sakartvelo dges dakavebuli tavisuflebas arshelebas shezvuduli viqot ragatsas imito tu es gza gvinda mart demokratia rasats kvia kho evropisken kho vamot ru gvinda marsles gvinda tu ara ek sagitkhibdas tsnebis gamolobashi isin itkhovden tirakhelsuflebsgan bodishis moqtas chven uke ekhla vikhtet vitkhot bodishis moqtas chveni sheuratsqopisatvis chveni akhalgazdebis sheuratsqopisatvis kveqni sheuratsqopisatvis imito sakartvelo არის მსახურებს მსგავს დამოკიდებულებას მithumetes digiti ქართველები ნიკაც პრეზიდენტიც არის მსახურებენ ესე დამოკიდებულებას შესაძლებელი ამ ადამიანს რა შტირს კაცოს იკეთეს მეტი არაფერი უკეთებია და ბოლოს აი ესეთი ღია გახსნილი გონების ადამიანი და ასეთი მართლაც შემოქმედებითი უნარი ცავს პატრიოტი ადამიანი ბევრი არ მეგულება მე საქართველოში ასე რომ რეალურად თუ მართ ამ ადამიანს ამ ქალს რაიმე მაინც ქართული პატრიოტული და მართლა ღირსეული შერჩენა და მართლაც დასალური ორიენტაციის არის რაღა თქმა უნდა მის ხელიდან იგი თავისუფლებას უნდა ეღირსოს საქართველოს ევროკომისიისგან კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე პასუხ სექტემბერში ელოდება. მანამდე 12 რეკომენდაციაა შესასრულებელი, რომლის მე-7 პუნქტი ნიკა გვარამიას პოლიტიკურ პატიმრობას ეხება. თუ პრეზიდენტის შეწყალების აქტს გამოსცემს ევროკომისიის 12 პუნქტიდან ერთი შესრულდება. დანიშნულოვანია მოხდეს ნიკა გვარამიას შეწყალება უსწრაფესად. მიუხედავად იმისა, როგორ დამოკიდებულებაც არ უნდა ქონდეს ამ კონკრეტულ кейსის მიმართ, ეს ჭირდება ჩვენ ქვეყანას, ჭირდება ევროინტეგრაციის პროცესს. უბრალოდ ვერ ჩამოვთვლი იმდენი ადამიანი ცდილობს რომ ამ მესიჯის ქვეშ გაერთიანდეს, რასაც ნიკას თავისუფლება ქვია და მე მოუწოდებ კიდევ ერთხელ ყველა პროფესიის წარმომადგენელს და უბრალოდ ადამიანებს ნებისმიერს რომ შემოუერთეს თქვას თავისი სათქმელი და ნიკა გვარამია რაც შეიძლება მალე დავიხსნათ ამ უკანონო პატიმრობიდან. ექიმები, მწერლები, ლიტერატორები, მხატვრები, იურისტები, პროფესორ მასწავლებლები, მეცნიერები, საზოგადოება 212 საკნის პოლიტიკური პატიმრის გადასარჩენად ერთიანდება და პრეზიდენტისგან გაბედულ ნაბიჯებს ელოდება.